და ჩვენს პირველ სტუმარს მივესალმები. პირველი ეს იქნება დავით ბერძენიშვილი, რომელიც ჩაგვერთვება თბილისიდან რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი. მოგესალმებით ბატონო დავით. ბატონო დავით, როგორია რესპუბლიკური პარტიის პოზიცია ეგრეთ წოდებულ კაბელების საქმესთან დაკავშირებით? რამდენად ეთანხმებით თქვენ იმ მოსაზრებას, რომ ამ ადამიანების ციხეში შებრუნება მოხდა პოლიტიკური ნიშნით? ნოემბრის დასაწყისიდან მოყოლებული, როგორც კი შეეხო თავდაცვის სამინისტროს ხუთ თანამშრომელს სამართალდამცავი სისტემა რესპუბლიკურმა პარტიამ თქვით, რომ აქ ჩანს პოლიტიკური შემადგენელი. ჩვენ მაშინ სოლიდარობა გამოუცხადეთ ირაკლი ალასანიას, თავისუფალ დემოკრატებს, რითიც სულაც არის ხვახტოვანებული ჩვენი პარტნიორები კოალიციიდან, მაგრამ ჩვენ ასეთები ვართ. როდესაც პრეზიდენტზე გამოცხადდა ჯვაროსნული ლაშქრობა, რესპუბლიკელებმა ვთქვით, რომ პრეზიდენტი არც წერია, არც მეგობარი, ის ინსტიტუტია და მასთან სხვა ინსტიტუტები, პარლამენტი, მთავრობა, სასამართლო თანამშრომლობს. ასევე თავისუფალ დემოკრატების ძნელბედობის ჟამს რესპუბლიკური პარტია მასში ყრილობა ჰქონდათ მათ. ჩვენ სამი ხელმძღვანელი მივედით პარლამენტის თავმჯდომარე, პარტიის თავმჯდომარე, ფრაქციის თავმჯდომარე მათ ყრილობაზე. ამას იმიტომ ვიხსენებ, რომ ეს ჩვეულებრივი დამოკიდებულება რესპუბლიკური პარტიისა იმის მიუხედავად, როდის ვართ ოპოზიციაში და როდის ვართ ხელისუფლებაში. რაც შეეხება კონკრეტულად ამ საქმეს, პირველივე დღეებიდან მოყოლებული, როცა ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ძალიან საეჭვო არის მათი დაკავება და თვეების განმავლობაში, როდესაც ისინი ისხნენ წინასწარი პატიმრობისას, რესპუბლიკელი დეპუტატები ვითხოვდით და ხელს ვაწერდით აფქვეთი ღონიძიების შეცვლას. შემდეგ რესპუბლიკელმა მინისტრმა თინახი დაშელმა აღადგინა ისინი სამსახურში და დღესაც, როგორც კი ამ დღეებში გაჩნდა, უკვე მივიღეთ ძალიან მოულოდნელი განაჩენი, პირველივე წუთებში ჩვენი რეაქცია იყო და ჩვენი შეფასება იყო სწორედ ასეთი, რომ აქ სამართლებრივი ნაკლებია და პოლიტიკური განაჩენია ეს ფაქტიურად. სამწუხაროდ ასეთი ვითარება გვაქვს, რომ ჩვენი სასამართლოს ერთი ნაწილი ძველი ხელისუფლების გავლენის ქვეშ დარჩა, მეორე ნაწილი გადაბარგდა ახალ ხელისუფლებაში. ვინც მოვიდა გაუმარჯოს, მურუსიძეს სახსენებს ხშირად ბევრი, კი კოლექტიური მურუსიძეების ხელში, მედროვეების ხელშიც არის საკმაო წილი სასამართლოსი. ეს აგვაქვს რეალობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ადამიანები, როგორც უძლებდნენ აქამდე ძნელბედობა წინასწარი პატიმრობისას, ისევე გაუძლებდნენ. ბატონო დავით, ისინი არ გათხდებიან და ეს არის რეალობა. თავისუფალი დემოკრატები პოლიტიკურად ამით კი არ წააგებენ, მოიგებენ, მაგრამ ქართული ოცნება, ხელისუფლება, დღევანდელი პრემიერი, მისი წინამორბედები, ბუნებრივია, ისინი უშვებენ ძალიან სერიოზულ მნიშვნელოვან შეცდომას. მაგრამ პოლიტიკურად ვინ რამდენ წააგებს და მოიგებს, ეს კი არ არის იმდენად არსებით. არსებითია ის, რომ სამართლიანობის განცდა ქვეყანაში კვლავ დგება კითხვის ნიშნის. ბატონ დავით, და ეს არის დღევანდელი ხელისუფლების მთავარი პრობლემა. ბატონ დავით, მიხვალთ თუ არა აქციაზე შაბათს, გამოუცხადებთ თუ არა ამჯერად სოლიდარობას თავისუფალ დემოკრატებს? თავისუფალ დემოკრატები არიან ინიციატორები. თავისუფალი დემოკრატები არიან ინიციატორები, ბუნებრივი ეს ინტერპარტიული აქცია არ არის და ვერავინ ვერ ჩაეზიარება აქციის ორგანიზატორებს, ინიციატორებს. რაც შეეხება ადამიანებს, მოქალაქეებს, ისინი იმედი მაქვს საკმაოდ რაოდენობით იქნებიან ამ აქციაზე და მე ვარაუდობ, რომ მათში რესპუბლიკური პარტიის წევრებიც იქნებიან. დიდი მადლობა ბატონო დავით. ორგანიზატორი, ინიციატორი, ბუნებრივია, არის პარტია ქართული თავისუფალი დემოკრატები. დიდი მადლობა ბატონო დავით. დავით ბერძენიშვილი გვერდებოდა რესპუბლიკური პარტიიდან.